ბიჭო, ახლა არა მაქვს ეს ფული და ცოტა ხანი რომ მაცადოთ ხო შეიძლება რა და მერე მოგაწვდი. ჩემი დედა ვაჭირე საძმე კაცოს ფული გვაქვს აგებული ფული დადე თორე გამჭრის შუაში ბიჭო. ბიჭო? ვის ელაპარაკები? მეგობარია დედა. მეგობარია რა? უთხარი შენ მეგობარს ერთი ამოვიდეს ამ სახლში. ყავაზე უნდა დავპატიჟო. დედა ჩემი გიბარებს სახლში ამოვიდესო ყავაზე გპატიჟებს. გამარჯობა. გამარჯობა შვილო. უი რა კაი ბოტასები გაცვლიე, სკეჩერსია ეგ ხო? ხო, ეს კი სკეჩერსები. პროფესიონალური საყენი მოდელია რა. ბიჭებმა გადავწყვიტეთ რომ დილით ვირბინოთ, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ვახერხებთ. ძალიან კარგი, სხვათა შორის მიყვარს ეგ ბრენდი. ირაკლი, შენ მაღაზიაში ჩადი დედა, რამე ცივი სასმელი წამოიყოლე. შენს მეგობარს ყავას მოვუდუღებ. დე, ეს ბიჭი სად წავიდა? შენი მეგობარი? ძალიან ეჩქარებოდა დედა, სასწრაფოთი გადაიყვანეს ტრავმატოლოგიურში. წვივის ვლისს მკვეთრი მოტეხილობის გამო. სხვათა შორის გადასარევი ბიჭია. შენი ოთახი დაალაგა. 500 დოლარი შენ დაგიტოვა. და ძალიან კარგ ხასიათზე დამაყენა, ხშირად დაპატიჟე ხოლმე ჩემთან სახლში. სტურად. სიყვარული მოდის. იჰა, სიყვარული ჩნდება.